ზუგდიდში იუსტიციის სახლის წინ ქართული ოცნების მხარდამჭერებმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ქალაქის ცენტრში საპროტესტო აქცია გამართეს. მათი განცხადებით მიუღებელია ყოფილი თავდაცვის მინისტრის ბაჩანა ახალაიას წიგნის სოხუმი ჩემი იერუსალიმის პრეზენტაცია ზუგდიდში. აქციაზე სიტყვის გამოსვლისას ქართული ოცნებისა და ხობის საკრებულო წევრმა ლაშა გვასალიამ აღნიშნა, რომ ახალაიებს სამეგრელოში პოლიტიკური აქტიურობის უფლება არ აქვთ. როგორც გავიგეთ, ეწყობა პრეზენტაცია ბაჩო ახალაიას წიგნისა სოხუმი ჩემი იერუსალიმი და სწორედ გვინდა რომ უთხრათ შევასწროთ ახალგაზრდობას, რომ ამ ადამიანებს თუნდაც იმ პრეზენტაციაზე მოსულ პიროვნებებს არ აქვთ უფლება ასე ხმამაღლა ისაუბრონ აფხაზეთზე, არ აქვთ უფლება ასე ხმამაღლა ისაუბრონ იმ ცნობიერებაზე, რომელიც წინამდებ თავად იბრძოდნენ აი ამ წლების განმავლობაში, იმიტომ რომ აფხაზეთი არის ზოგად ქართული ცნობიერების ნაწილი, უმთავრესი ნაწილი და სწორედ ზოგად ქართული ცნობიერების წინამდებ იყო ეს ბროტება მიმართული ქართული ადამიანის, ქართული სულიერების წინამდებ და სწორედ ეს წიგნი არის კიდევ ერთი გადაგდებული ანკესი საზოგადოების წინამდებ, რასაც ჩვენ არ დაუშვებთ, რა თქმა უნდა. მე როგორც ვიცი, აქ არიან ძირითადად ქართული ოცნების კოალიციის მხარდამჭერები, ჩვენი თანამებრძოლები. ისინი უბრალოდ გამოხატავენ თავიანთ პროტესტს, რომელშიც ისინი არიან აბსოლუტურად თავისუფლები და მე და ჩავთვალე საჭიროდ მოვსულიყავი და ყოფილიყავი მათ გვერდში. ზა აქციის მონაწილეებმა ფაიფურის დასახლებისკენ გააგრძელეს, სადაც ბაჩანა ახალაია წიგნის პრეზენტაცია იყო დაგეგმილი. ყოფილი თავდაცვის მინისტრის ბაჩანა ახალაია წიგნის სოხუმი ჩემი იერუსალიმის პრეზენტაცია ზუგდიდში, რომელიც ფაიფურის დასახლებაში რესტორან ნიკალას ზარბაში ჩატარდა და ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე წარიმართა. აქციის მონაწილეებმა, რომელთა შორის ქართული ოცნების წევრები და მხარდამჭერები იყვნენ, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, პოლიციის ცოცხალი ჯაჭვისა და ჯებირების გარღვევას სცადეს, თუმცა ამის საშუალება არ მისცეს სამართალდამცველებმა. შტორმის დროს რამოდენიმე ადამიანი დაშავდა, მათ შორის ერთ-ერთი სამართალდამცავი. რამდენიმე საჭირო გახდა სასწრაფო-სამედიცინო ბრიგადის გამოძახება. ერთ-ერთი შტორმის დროს დაშავდა დაიცალი საქართველოს ხელმძღვანელი და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი კახამიქაია. მას პირველი დახმარება ადგილზე გაუწიეს. კახამიქაია სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა, თუმცა კლინიკაში გადაყვანამდე დეპუტატმა მედიასთან კომენტარი გააკეთა. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობის სახეები, ხოლო პოლიცია და ხელისუფლება არის კოჰაბიტაციის მსხვერპლი. კოჰაბიტაცია დასრულდა, საქართველოში იწყება სამართლიანობის აღდგენა. მე ბოლომდე შევებრძოლები ნაციონალურ მოძრაობას. მე არ დაუშვებ როლად ახალაია სამეგრელოში. მე არ დაუშვებ მიხელ სააკაჩუს, როგორც გავრეკე აქიდან, კიდე გავრეკავ. ხელისუფლებამ თუნდაც მე დამიჭიროს. მაგრამ მე არ დაუშვებ ახალაიებს სამეგრელოში. მორჩა! Thank you.
დღევანდელ აქციაზე ასევე იმყოფებოდა მოძრაობა ქალები მშვიდობისათვის ლიდერი ლალიანთია. მისი განცხადებით უნდა დასრულდეს ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაციის პროცესი ნაციონალურ მოძრაობასთან. მარტო იქ არ არის ნაციონალები, იქ იფხარეს. ბევრი დგას აქაც და აქედან არ არის დასაწყისი ეს. ჩვენ უნდა დავიწყოთ, მე კი არა, მე ავამტყობას მიშლის ხელს და შეიძლება ამ სიმართლისთვისაც დღეს და ამ საღამოს დამაკავონ. სიმართლის მთხელი არავის არ უნდა და სამართლისთვის მებრძოლი. მე მინდა უთხრა თავრობას, ჩვენი ხელით მაგ შემთხვევაში გავაკეთებთ ყველაფერს, როცა ისი თავრობა დაგვიდგება ჩვენ გვერდით. მე არ ვამბობ, რომ თავრობა აქ იდღეს დღეს და როგორც ჩვენ აპროტესტებთ, ისე საჯარო მოხელებს ამის უფლება არ აქვს ნამდვილად და არც უნდა გააკეთოთ. რესტორან ნიკალასთან მიმდინარე აქციაზე სამართალ დამცველების დამმორჩილებლობისთვის ორი წევრი დააკავეს, ალექსანდრე მოლაშხია და მურთაზ ლაგვილავა. მოგვიანებით აქციის მონაწილებმა დასვლა და ოფისში გადასვლა გადაწყვიტეს. ლაშაგვასალიას განცხადებით, ისინი მოითათბერებენ და მიიღებენ გადაწყვეტილებას, რათა უფრო ფართომასშტაბიანი აქცია ჩაატარონ. აქციის დაშლის პარალელურად დასრულდა ყოფილი თავდაცვის მინისტრის ბაჩანა ახალაიას წიგნის სოხუმი ჩემი იერუსალიმის პრეზენტაციაც. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლისაბჭოს წევრისა და პარტიის რეგიონალური მდივნის თენგიზ გუნავას განცხადებით, ხალხი საპროტესტო აქციაზე პრემიერის დავალებითა და ადგილობრივი ხელისუფლების უშუალო ორგანიზებით მოტყუებით მიიყვანეს. აღნიშნულ აქციაზე მედიასთან კომენტარი გააკეთეს პარლამენტის დეპუტატებმა ნაციონალური მოძრაობიდან. ხელისუფლება როდესაც იწყებს ადამიანებისთვის, ხალხისთვის თავყრილობაში ხელის შეშლას, ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლების ბოლო არის უკვე მოსული. ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ, რომ მიუხედავად ტოტალური დაშინებებისა ქალაქებში, სოფლებში, მაინც ათასობით ადამიანმა მოიყარა აქ თავი. ეს არის სრულიად ცხადი ნიშანი, რომ ვერავითარ შემთხვევაში პატრიოტულ სულს ვერ ჩაკლავენ საქართველოში და იმ მოძრაობას, რომელიც აუცილებლად დაიწყება პრორუსული მოღალატე რეჟიმის დემონტაჟისათვის, ვერავინ ვერ გააჩერებს ვერც სამეგრელოში და ვერც მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ცხადია, რომ ხელისუფლება არის სუსტი, უნა რომ უსოსური და მთავარი აქ ის არის, რომ ნასხვათ იმისა, რომ აფხაზეთზე იყრონ, ნასხვათ იმისა, რომ იმჯერდონ, რა სტრატეგია უნდა ქონდეს საქართველოს, რომ დაიბრუნოს აფხაზეთ და ცხინვალის რეგიონი, ისინი ცდილობენ ის, რომ ესეთი ტიპის ღონისძიებებს ხელი შეუშალონ. ღონისძიებებს, სადაც სწორედ აფხაზეთზეა ლაპარაკი, აფხაზეთის დაბრუნებაზეა ლაპარაკი, სადაც ამდენი პატრიოტი ადამიანი შეიკრიბა. და მთელი მათი ფოკუსი, მთელი მათი აქტივობა მიმართულია იმისაკენ, რომ ვიღაცა იძულებით შეკრიბოს, ვიღაცა ტყუილით შეკრიბოს. და ეს ადამიანი, ამ ადამიანმა ხელი შეუშალა ეს დიდ პატრიოტულ მოძრაობას, რომელიც მიზანია ქვეყნის გაერთიანება. სამწუხარო არ მაქვს, რაც იმდენ რომ აქ მიმდინარეობს წიგნის განხილვა, ადგილობრივი ოჯახის დახურულების კრებებიან და ბუნებრივებით არის დაინტერესებული თანამოაზრეები. შემდეგ ამის საპასუხოდ ხელისუფლება ღარიბაშვილის დავალებით აწყობს, რაც ვთქვათ, თავისებურ აქციას ხალხს. გამგებლებს დავალებდნენ, სოფლის მონებულებს დავალებდნენ, რომ გამოიყვანათ და ხალხ თვითონ აზე არიდნენ, თუ რისი გულისთვის უნდა გამოსულიყვნენ ხალაქის ცენტრში. ეუნებოდნენ, რომ თვითონ რაღაც ღონისძიება არის, თვილისიდან ოცნების ჩამოდიან და აი ამის გამო უნდა გამოსულიყვნენ. და ჩვენ ხედავდით, რამდენი შეკრებილები იყვნენ დაახლოებით, ამასთან დღეს უკვე ეხლა უკვე ნახევარზე მეტი სახშია წასული, ვინაიდან დაიგეს, რომ უკვე სხვაგვარი ვითარება იყო და აპირებდნენ ამ წიგნის გარშემო, ასე ვთქვათ, ესაუბრათ და ასე ვთქვათ, დისკრედიტაცია მოიხდინათ ჩვენი მეგობრების სახელის, ხალხო მიხვდათ და ამის შემდეგ გადაწყვეტეს, რომ წასულიყვნენ სახლში. ეს არის კიდევ ერთხელ
იმდონის სიბინძურეს ვითხოვდი მე პირდაპირ მნიშვნელობით, უბრალოდ ჩართული არიან განდევნელი, საკრებულოს თავმჯდომარე გოგია, გუბერნატორი შონია, ჩართული არის სუსის უფროსი, სუსის მთლიანობაში და მთავარი ეგარი მთავრობა აწყობს ამ ყველაფერს და მთავრობას გამოყავს და უნდა რომ რაღაცა ერთმანეთში ხალხის დაპირისპირება მოახდინოს. რაც საბოლოო ჯამში ბუნებრივი არის შემდგომში მათ დასამარებას გამოიწვევს. აღნიშნულ განცხადებაზე ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე მერამ ქარაიამ კომენტარი გააკეთა. მისი განცხადება დღევანდელი აქცია საზოგადოებრივი დარბაზის მიერ იყო დაგეგმილი. კითხვაზე თუ რატომ იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ახალაიას წიგნის პრეზენტაციის წინამდე ჩატარებულ აქციაზე, მერამ ქარაია პასუხობს, რომ ეს იყო საზოგადოების მიმართ სოლიდარობა. ეს იყო საზოგადოების პროტესტი, ორგანიზებული იყო ეს საზოგადოებრივი დარბაზის მიერ. და დიახ, მეც ისევე როგორც ბევრი ჩემი თანაქალაქელი მივედით ამ აქციაზე სოლიდარობის მიზნით, რომ ჩვენი ხმა შევუერთოთ იმ ადამიანების გულისწყრომას, რომლებიც დღეს იდგნენ აი ამ საპროტესტო აქციის ფარგლებში. მე კანონთან კვეთას ვერ ხედავ და ამასთანავე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ უპირველეს ყოვლისა ვართ საზოგადოების წევრები, სამოქალაქო სექტორის წევრები და თითოეულ ჩვენგანს აქვს უფლება გამოხატოს საკუთარი პოზიცია ამ თუ იმ ფაქტის თუ მოვლენის მიმართ. საპროტესტო აქციისა და დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად ზუგდიდში ყოფილი თავდაცვის მინისტრის ბაჩანა ახალაიას წიგნის პრეზენტაცია ზუგდიდში ფაიფურის დასახლებაში რესტორან ნიკალას დარბაზში ჩატარდა. პრეზენტაცია ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატი როლანდ ახალაია ოჯახის წევრებთან ერთად ესწრებოდა, ასევე საქართველოს პარლამენტის დეპუტატები, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის ორგანიზაციის წარმომადგენლები და პარტიის მხარდამჭერები. წიგნის პრეზენტაცია საგანგებო კლიპით ჩვენები დაიწყო, რომელიც ბაჩანა ახალაიას თავდაცვის მინისტრობისა და სამინისტროს იმდროინდელ მიღწევებს ახავდა. ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა ბაჩანა ახალაიამ წიგნის სოხუმი, ჩემი, იერუსალიმი პატიმრობაში დაწერა და გასულ წელს გამოიცა. ავტორი წიგნში საუბრობს საქართველოს ისტორიაზე და საბჭოთა პერიოდიდან დღემდე. წიგნში ავტორი შედარებებს აკეთებს საქართველოსა და სხვა ქვეყნებთან, ასევე ქართულ პოლიტიკოსებსა და უცხო ქვეყნის პოლიტიკოსებთან. წიგნში ასევე ბაჩანა ახალაიას თავდაცვის მინისტრობისა და საჯელახსულების უწყობაში მუშაობის პერიოდის თხრობას ეხება.